ახალ კი უცხოეთში განვითარებული მოვლენები თურქეთის რამოდენიმე ქალაქში ქურთების მიერ გამართული საპროტესტო აქციების დროს მომხდარ შეტაკებებს 15 ადამიანი ემსხვერპლა. ანკარაში, სტამბულში, დიარბაქირსა და სხვა ქალაქებში გამართული აქციის მონაწილეებმა თურქეთის ხელისუფლება სირიას, ქალაქ კობანში მოძრაობა ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ მოქმედებაში დაადანაშაულეს. აქტივისტებმა მაღაზიები და პოლიციის განყოფილებები გაძარცვეს, ხოლო სამართალდამცველებს ქვები დაუშინეს. 6 პროვინციაში კომენდანტის საათი არის გამოცხადებული, სკოლებში კი სასწავლო პროცესი შეწყდა. თურქეთის პარლამენტმა ხელისუფლების ინიციატივა დაამტკიცა, რომელიც ისლამისტების წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციის დაწყებას გულისხმობს.